დღე მშვიდობისა, დღისკოდია საქართველოს პირველ არხზე. 5-ის ნახევარია და დღეს 6 საათამდე დღისკოდის წამყვანები გახლავართ მე ნინო იაკობიძე და ბატონი დავით ანდრიაძე. დღევანდელი ჩვენი ძალიან საინტერესო თემის დაანონსებამდე მინდა მიულოცო დავით სოკოლოვს სახელობითი ვარსკვლავის გახსნა. დღეს საქართველოს პირველმა არხმა ცნობილ ტელეწამყვანს დავით სოკოლოვს ვარსკვლავი გაუხსნა დაწმინდის პარკში. თბილისის ტელეანძის მიმდებარედ 10 წლის განმავლობაში საქართველოს ტელევიზიის დაარსების პირველი წლებიდან დავით სოკოლოვი საინფორმაციო პროგრამა მოამბეს და ასევე საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემების წამყვანი იყო. აქვე აღნიშნა, რომ საქართველოს პირველმა არხმა ეს არ არის პირველი ვარსკვლავი, რომელიც გაიხსნა სახელობითად, ასევე გაიხსნა არის გახსნილი უკვე ალექსანდრა მაჭავარიანის, ლია მიქაძის, ჯულიეტა ვაშაყმაძის, ჟანეტა არჩვაძის, ნუგზარ ჯუღელისა და თენგიზ ნათაძის სახელობითი ვარსკვლავები. კიდევ ერთხელ მიულოცავ. აი, შეგიძლიათ მაყურებელს შეუძლია დაინახოს კადრები ამ ვარსკვლავების გახსნის. ძალიან სასიამოვნო ცერემონიაა და მიხარია, რომ ჩვენი არხი ესე გულითადაც ცემს პატივს თავის ვარსკვლავებს მართლაც და ჩვენ არხ შეუძლია დაიკვეხნოს ესეთი სახეებით, რომ ყავდა. თუმცა ალბათ უნდა გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე, არანაკლებ და არანაკლებ მნიშვნელოვან სახეზე. თეატრის პერსონაზე. მიხეილ თუმანიშვილზე. მელოდებოდით რომ მინდოდა რომ დათოს ეთქვა. რასიზამ უნდა დავიწყოთ. სწორედ რასიზამ უნდა დავიწყოთ, ასე იწყება ჟანანიმის ანტიგონე, ანტიგონეს პროლოგი. დღეს ჩვენ და ბატონო ზურაბ მოგესალმებით. მოგესალმებით. სასიამოვნო თავიდანვე შეგვიგვერდით. ანტიგონე ვახსენე და ეს იყო სპექტაკლი, რომელიც ამბოთარა ვიყავი, მაგრამ ახსოვს იცით. ძალიან კარგი სპექტაკლია. ეს იყო ძალიან კარგი სპექტაკლი. ანატოლი ეფროსო თქვას, რომ ბედნიერი ვიქნები, რომ ასეთი სპექტაკლი დავდგა. ნეტა როდის დავდგამ ასეთ სპექტაკლსო და ადარებდა ამ სპექტაკლს უბრალოდ მსახიობების შესრულებას იქ სერგო ზაქარიაძისა და მერე ედიშერ მაღალაშვილი ჩაინაცვლა მას ბატონ სერგოს გარდაცვალების შემდეგ. სინაკვერინ ჩხილაძის დუეტი ეს იყო რაღაც საოცარი შერკინება. ერთხელ დემნა შენგელაია შეხვედრია სინაკვერინ ჩხილაძეს და უთქვამს, რა იყო, ვერ დაგიმორჩილა ხო იმ ხეცმაო? ესე იგი რაღაც რეალურად განიცდებოდა ეს ყველაფერი. იქ არის ერთი ბატონიშას მე მოუფიქრებია ეს ეპიზოდი, ზინაკვერენ ჩხილაძე იხსენებს თავის წიგში ჩემი ანტიგონე, რაღაც აკლდაო რაღაც ერთ ეპიზოდსო და ანტიგონეს უნდა ჩამოეგლიჯა ისმენესათვის პირბადი არა პირბადი, მაშინ პირბადები არ იყო, ძეწვი, რომელზეც იყო ასხმული ძივი. შემდეგ ეს მძივები იპნეოდა და აი ამ ძივის ამ გაფანტული მარგალიტების თუ რაც იყო იმის მძიებაში მის ყურადღება უნდა გადასულიყო უკვე თვითონ ამ მძივების შეგროვებაზე და არა იმაზე, თუ რას ლაპარაკობდა ანტიგონე. მიხეილ თუმანიშვილი ყველას ახსოვს ცხადია ბატონ ზურას ყველაზე მეტად და თავის განუყრელი კრიალოსნით. მას ეს კრიალოსანი მეტაფორულად თუ ვიტყვით, ბერჯერ დაებნა, მაგრამ ბერჯერ აკრიფა. აი პირველი სპექტაკლი მისი, რომელიც ალბათ თვითონაც საგულაგულოდ მალავდა თავის პირველ სპექტაკლებს, ეს მარადმწვანე ველები, პირველი მისი სპექტაკლი, შემდეგ იყო დაუწყარა 19 წელი და ბევრი სპექტაკლი, დაახლოებით 60-ზე მეტი სპექტაკლი ჰქონდა დადგმული, მაგრამ ამბობდა არა ბატონო ზურაბ, რომ რამოდენიმე 7 სპექტაკლი მაქვს სულო, შეიძლება ჩამოთვალოთ ხო? ეს იყო ფუჯიკის ადამიანები ვიყავით ფხიზლად, ესპანელი მღვდელი ჯინჭრაკა, ანტიგონე, როცასთვის სიყვარულია, დონ ჟუანი, ჩემი პატარა ქალაქი, ბაკულას ღორები. შეიძლება ცოტა მეტიც კი გამომივიდა. ყველაზე მთავარი ალბათ რაც მიხეილ თუმანიშვილმა
შექმნა ქართული თეატრი, ეს ხო მისი სკოლა, მისი სამსახიობო სკოლა. მისი მუშაობა როლის პარტიტურაზე. აი მოდი პირველივე კითხვაი, როგორ მუშაობდით? შეიძლება ეს ძალიან თეორიაში გადავიდეს, მაგრამ ჩვენ შევეცდებით რომ არ გადავიყვანო ძალიან ეს ზეგმეთ თეორიულ აღულებისთვის მოსაწყენ ეს ყოფ მშელობაში. აი რას ნიშნავდა მისთვის როლის პარტიტურა და როგორ მუშაობდით როლის პარტიტურაზე? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ასეთ თარიღს რა თქმა უნდა უნდა გამოხმაურებოდა ქვეყანა და საერთოდ ეს იყო მოსწავლე ტოლსტონოგოვის მოსწავლე, სტანისლავსკის მოსწავლე, ბრეხტის გამზიარებელი, არდოს და ათას რაღაცას ისრუტავდა კაცი და მე გვასწავლიდა და ესეთი შეგრძნება ქონდა რომ ვიყავით ფრთის ქვეშ, როლებს გვაკეთებინებდა ისე რომ გვეგონა რომ ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ყველაფერს თავიდან ბოლომდე და ბოლოს ხვდებოდით რომ ეს მისი გაკეთებულია, ჩვენ უბრალოდ კარგად თუ ცუდად რაღაცას ვასრულებთ. საოცარი ის ქონდა, აი და ბევრმა არიცის რომ ძმაკაც აი ვინც გვერდზე დაუდგა რუსთაველის თეატრის შემდეგ გულისხმობ ჩვენ თეატრის ჩამოყალიბებას და გახსნას გულისხმობ. ეს იყო ეროსი მანჯგალაძე. ეროსი მანჯგალაძე იყო ჩვენი მიშა ჯოჯუას შემდეგ ხმანებული დირექტორიც და ჩვენი სცენაზე პარტნიორიც. ეს არის ეს არ დამავიწყდება ესეთი ბედნიერება გვერდო წილად. გავაკეთეთ საქმე სუხოვკაბელის და იქ ვიყავით ერთად ყველა და არა მარტო ეროსი და ეს რაღაცნაირად გვასწავლიდა რომ არ უნდა დაივიწყო ის საიდანაც მოდიხარ ეს ისე ქვეცნობიერად და სად მიდიხარ რაც არ უნდა ახალი რამე იპოვო ის უნდა გახსოვდეს რომ რაღაცაზე გეხარ იმიტომ რომ შეიძლება არ გამოგივიდეს ის რაღაც ახალი და დარჩე საერთოდ ჰაერში და ის ცოდნა დაღვინებული ის და ის უნდა კონდეს აუცილებლად ევრომეს გვასწავლიდა. არაჩვეულებრივი პეცები რომ ხდებოდა ბავში, როგორც ყველა ნორმალური თეატრის, ასე ვთქვათ, მოღვაწე. უნდა იყო ბავში. სხვანაირად არ გამო, აი ეს თუმი აღწიეს სიბერეშიც კი ბავშვობას და ხდება ეს ბავშვობა. აი მაშინ რაღაც შეიძლება საინტერესო იყოს, იმიტომ რომ ის დაილექება, ახალი წამოვა, ახალსაც უნდა მიაქცია. აი ეს ამას გვასწავლიდა. ევრომეს გვასწავლიდა. თქვენ საჩუქარი იყო თუ საშელი თუმანიშვილის მეფე? არა, საჩუქარი. საშელი ძალიან ძინავს. არა, საჩუქარი რა თქმა უნდა. რასლობა როგორც. საჩუქარი კი არა, ბედმა გამიღიმო მეთქე ამის თქმა მინდო და არა მარტო მე იმ წინა ჯგუფი უფრო სერიოზული ჯგუფი ითვლებოდა. ჩვენს წინა ჯგუფი. მე ესე იგი მისთანაც ერთად გააკეთა ახალგაზრდის სახელით? არა, ის ჩვენი ჯგუფი. ის თქვენი ჯგუფი ჩვენი ხო? წინა ჯგუფი. აჰა. აი თემურ ჩხეიძის აა გასაგებია ჩიკინიძის გასაგებია გას მარნაჯანაშის ჯანაშის და ის უფრო ძლიერ ჯუბად ითვლებოდა და მართლა ასეც იყო ალბათ მაგრამ ისე მოხდა რომ აი ჩვენ ბედმა გაგვიღიმა ეს ეს იყო 10 წელი დაუშვათ გურუს თან მოწაფის თხოვა რა დავარქვა მუშაობა ნამდვილად არ იყო ეს იყო ცხოვრება რაღაც ერთი რაღაც კოსმოსი იყო ეს შიგნით რეპეტიციის დროს და მე ხა ისე როცა თუმანიშვილს ახსენებენ, არასოდეს არ არიდებენ თავს პედაგოგიურ ნიჭს, ანუ მხოლოდ რეჟისორად არასოდეს არ მოიხსენებენ რეჟისორების თავს. პირველ რიგში პედაგოგი. პირველ რიგში როგორც პედაგოგი. და უკაცრავ დაქალიყავდა თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გენიოსი პედაგოგი კიდე. ლილიოსელიანი, რომელიც ერთად ესენი რაღაცებს აკეთებდნენ, ისეც რომ მე მახსოვს პირველად მივედი ლილის გოგა პიპინაშვილი, რუსიკო ბოლქვაძე და ნინო ბურდული თამაშობდნენ ნაწყვეტებს. რომეო და ჯულიეტა და გავგიჟდი ისეთი მართლა კაი მეორე დღეს მივედი და ნახე თამაშობდნენ კაცია ადამიანს ეს სამივე და სულ გავგიჟდი და როცა მოვიდნენ ჩვენთან გოგოები მოვიდნენ და ბიჭი არ არის კაცო ხო ბიჭი სად არის ბიჭიო სხვაგან არისო მეთქე მოიყვანეთ რა ბიჭიც რა იქ ბიჭი იყო არ ყველანი კარგები მაგრამ აი ეს ჩანახატი იყო ესეთი ლილის აი ამ ჩანახატებისგან იქნება მე მისთვის ანუ მისთვის ეწუც ქონდა განსაკუთრებული მნიშვნელობა იმიტომ რომ ეწუდი იყო ასე ვთქვათ ვერ ეწუდებს ეწუდი იყო რაღაც მოვლენის თუ ხტომიობის სხვადასხვა ვერსიების რაღაცნაირი დაზვერვა თქვენ როგორი მზვერავი იყავით მე არ ვიცი მე ზოგჯერ ძალიან კარგი ზოგჯერ ბრაზდებოდა ნუ კინო სუშლი და ამას ხელს და ათასი რაღაცა მაგრამ არა რაღაცა მე ვიყავი რიგითი ზვერავი
და ზოგჯერ რაღაცა გამომდიოდა მეუბნება და ამას. როგორ გამოხატავდა უკმაყოფილებას? უკმაყოფილება, უიმედეთა. შეიძლება და პაუზა გაიგეთებინა ისეთი რომ მოკლებოდი იქ. ჯობდა ერთქვა, ბევრი ცუდიან რაღაც. აუზა ქონდა საწოლი. შეიძლებაოდა ეს ინტერვიუში რომ თქვენობაზე, თქვენობით მიმართოზე გადადიოდა, თუ ძალიან გაბრაზდებოდა ხოლმე. არის ხოლმე. და ეშილებოდა ვითომ სახელი. ის ბონდო, ბონდები აქვს. ჯანდა, ჯანდა. რომელ როლში ამოგწურათ ყველაზე მეტად? მე მოულოდნელად, მოულოდ რაღაც გმირად ვიყავი შერაცხული თუ რაღაცა და ნუ საქმეში სხო ყობილის სხვათიაჩი მე ამას არავინ არ მომცემდა ამბავს. ეს იყო სახასიათო, თავარი სახასიათო უნიჭო ვირთხის როლი. აი ვირთხა ესეთი იყო. თავი სიმღერებით, ცეკვებით, დაკვრებით, ფანტაზიებით და რაღაცა. იმპროვიზაცია, იმპროვიზაცია ხო მოწონს ყველას და ყველა მზრუნველს. 4 ჯერ თუ 5 ჯერ მაქვს ნახი ეს სპექტაკლი და მოდიოდი თქვენ სანახავად ეს ესეთი იყო რა, აი თან წარმოიგინეთ ახლა სცენაზე ეროსი მანჯგალაძე, კოტე დაუშვილი, დუდუხანა წეროძე, იურა ვასაძე, ჩვენი ვანიჩკა, საყვარელიძე და ამათ ერთად რაღაცას მატაობდით მე, მურმანი, ამირანი, ყველანი, ზაზა. რაღაც აი ეს ახალგაზრდები რაღაცნაირად შევედით იქ, მახსოვს ესე და მქონდა ესეთი როლი მე, არ ვიცი. და შეუსრულებელი გვინდოდა და ვერ მოასწრო ალუბლის ბაღის გაკეთება. აი ეს ალუბლის ბაღი ჩამრჩება ესეთი ორპირი ქარი და წვიმა, რომელიც ჩამოდის შენ სახლში, ქვეყანაში თუ სადღაც. და ზუ ტაშტებით და იმითი რა ქვია, გალოშებით რო დადიხარ და ზონდიკებით სახლში და აი იქ რო ხდება ეს. პირველად უთხარი ეგეთი რამე შევკადრე, მე ვთქარი მიხაილიშ, ითამაშეთ რა გაევი ამასა. ნახართ ეს გაევი. მე ნუ მაიმუნო პრაგასეს მე და ისე ჩაფიქრდა ერთი. ეს სცენაზე ვერ გავიდა და მაგ. ნუ ეს აი გვაქცია, არ ვიცი როგორ რაღაცად რომ დამკვრელებად. ძალიან ძნელია რეჟისორის გარაშე მოიხსენებად ჩვენი საქმიანობა არის დამოკიდებული. ძალიან დამოკიდებული. ამიტომ ეს არის ბედნიერება. მოხდა ესეთი წლები ერთად და რაღაც ესეთი გავაკეთეთ, რომ სოფლიოსაც არ ნახა ახლა ესეც ლაპარაკი არის, მაგრამ იმ დონჟონზე რაც ხდებოდა, ისო ჩემი თვალით რო არ მენახა, არ დავიჯერებდი. ბატონი რამაზე მეუბნება ჩხიკვაზე. აი ჩახვალთო იმ ავსტრალიაშიო და უნდა რაღაც მოიფიქროთო. იქო სანამ შენი კვირეული დაიწყება, იქ უნდა რაღაც პატარა სცენაზე უნდა რაღაც წარმოადგინო და ჩვენო ვიმღერეთო და ჩვენ ორი თვე მღეროდით მეც კი ბანებში და ჩვენი ერთსაათიანი ქართული სიმღერების ის მოვაწყეთ. აი ეს იყო მართლა საოცრება და მე მოდიოდა ჯოპასი, ვილიამსი, ჯაზმენები, თქვენო რასაკეთებდი? ეს კი თქვენ მოსასმენად მოვედით და აი ამეთი გადავრჩით, იმიტომ რომ რა უნდა გექნა ხო პატარა სცენაზე ჩაოლებრო ჩაცმული ხო დონჟუანის ნაწყვეტები ხო არის ხო? ერთ საათი მღეროდით. აი ეს გაგვიკეთა რამაზე, ბატონი რამაზე. და მაინც ჰატო არ უყარდათ თუმანიშვილი? ბრავ, ვიღაცებს უყარდა კაცო, მე მიყვარდა, მიუხარდა. იმით იცით რატომ? იმიტომ რომ რა ვიცი მე? იმიტომ რომ ძალიან ფაქიზად ეპყრობოდა მასალას საერთოდ. განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, კლასიკას. და საერთოდ ზნეობის და აი ამ ხატრული გამოსახულების რაღაც სადღაც შუალეც ეძებდა ისეც რომ ნუ არ ვიცი როგორ ახსნა ეს რაღაცა და ვიღაცას არ მოწონდა ოქროს სიმეტრიას უძახდა თვითონ თავის ციგნებში. აი ეგეთი რაღაცა იყო და ალბათ ერთ-ერთი შუათი ერთ-ერთი კი არა ნუ ახლა სხვა რეჟისორებსაც აქვთ თეორიული ნაშრომები, თქვა დოდვალიქსესი, მაგრამ ეს ხო პირველი რეჟისორი, რომელიც დაწერა ეს სამი წიგნი, რომელიც დარჩება ქართული აი უკაცრავად თქვენ ეფროსი. მემარგული და თეატრალური ლიტერატურის ისტორიაში. ეფროსი ახსენეთ, ეფროსი. ეფროსი იყო ნუ ძალიან ახლობელი და მე სტუდენტი ვიყავი მოსკოვში, დავზრებოდი სულ ეფროსთან. ყველა თეატრში დავდიოდი, მაგრამ განსაკუთრებულად ეფროსთან დავდიოდი. ეფროსი იყო ძალიან ახლობელი მიხეილ ვანჩის და ჩამოდიოდა კვირაობით. უყურებდა სპექტაკლებს, მე ჩვენ უყურებდით მაგის, მე ვგიჟდებოდი მაგის დონჟუანზე და აა რა მაგარია. და მისი მეუღლეც ნატაშა კრიმოვაც გვაკრიტიკებდა და წარაჩოულებდი და ყველა სპექტაკლი ნანახი და რაღაცებს გვაქებდა რაღაცებს ვაგინებდა.
როცა აღარ რატო თქვით ესე არ უყვარდათო? არ უყვარდათ რა? ხო, ცოტა ისე. ისეთი ქუჩაში გამოვიდა. დაუშვათ ქუჩაში არ უყვარდი ესეთი ტიპი, ვინც ისეთი არ არის როგორიც ყველა. და არ იყო ის ისეთი როგორიც ყველა. იმას ფასეულობები ჰქონდა სხვაგან გადანაცვლებული. ეს ვთქვით გარეგნობაში და დაუშვათ რაღაც თუნდაც მიმართულებაში, სადაც მოვკიდე ხელი, ჩემი საქმე არა რეჟისორი ვარ, მოვკიდე ხელი და აი ამისგან მე გამოვძერ წავიდრა. და ამიტომაც არ უყვარდა. ხო და ამას ვიზახი, აი ეს შეიძლება ეგ იყო ჩვენ. ესე ფაქიზად ეპყრობი იმას, რა ქვია, მასალას. რა ვიცი? და ვარჯიში ეზარებათ თითქოს. აი მე ვეზარებ, ყველას ეზარება და ვარჯიში, ხო? არა, აი მე ხვდები, რომ თურმე სპექტაკლი არ შეიძლება ქუჩიდან შემოხვიდე, შეხვიდე, არ გაიხადო მთლიანად და არ შეხვიდე ისევე როგორც ქუჩაში. ეს არის დაინსტვა. ეს არის დიდი რაღაცა ესეთი უცნაური ქმედება, სადაც მიდის არაჩვეულებრივი ზღაპრის მოყოლა, რომელიც ძალიან საინტერესოა საცქერად და მოსასმენად. ეს თუ მიაღწია ამას, აღარ გინდა ეგ მიმართულებები, ბრეხტი გიყვარს თუ სტანისლავსკი თუ მიხეილ ჩეხოვი თუ გრატოვსკი თუ ვინ გიყვარს? აი საინტერესო მოვედი 2 საათი, მე რთული იქნება, ტრაგედია იქნება, კომედია. აი მე თუ ვისი ამაუნე, მე უკვე ნამდვილად ამას ვამბობ, აქამდე მივედით. ესა ის არის კრიტერიუმი, მე მგონი. და როცა წავიდა მიხეილ თუმანიშვილი დავრჩით ობლად. გადააფასეთ, აი რა შეიძლება. დავრჩით ობლად. აი მობილობაში რა ძალიან ცუდა მცდელობებია, მისი მოწაფეები ვართ, განსაკუთრებით ქეთი დოლიძე, ცოტრე ნაკაშიძე, ნუგზარი, მერე გოგი მარგველაშვილი, მერე ხა გიორგი სიხარ. კი, ეს იყო მიშას თუ გაცრავთ მიშას, მიშას თეატრი. და მორჩა ეს მიშას თეატრი. ესმით. ეხლა დარჩა სახელობის თეატრი. კი. დარჩა სახელობის და თუ გასწავლოს. არა, სახელოსნო აღარ არის. არა, სახელოსნო დიდი ხანია. დიდი ხანია აღარ არის. ეროსი. სახელოსნოში პრინციპი ხულის ხო? პრინციპი არა, აღარ არის. ის სახელოსნო აღარ არის. ის რაღაცას გვაბრალებდნენ, ის არის მანიაკები არიან, რაღაც იმებს აკეთებენ, რაღაც არაფერი. ახალ წელს ხვდებოდით დილის 12 საათზე, ვაშლებს ვაწობდით წითელ ღვინოში, ვამბობდით რაც მოგწონდა, არ მოგწონდა წელი, ეს წელი რა იყო მთავარი, რა იყო რა მოხდა და ეს ვაშლი მიქონდა სახში და მიჩავდით იქ 12 საათზე, არაფერი. ამას მოსდეს რაღაცები დაწერეს, აი ესენი რაღაცეს დაინსტვა რაღაც. ის სექტანტური. სექტანტური. მაზალ ხალხი ვარ. და არის ისეთი, რასაც ვერ პატიოთ მიხეილ თუმანიშვილს. მე ჩემ თავს არ ვპატიობ, რომ ძალიან ბევრს ვიღებდი და რაღაც რაღაცებს უშლიდი ხელს იმაში, რასაც აკეთებდა. არაფერი. მას არ ახმა, მერე ჩემო რა, პირიქით, მადლობის მეტი რა უნდა. პატიობ რა მუშას ხოლმე. არა, არა, ეს იყო მშობელი, პლუს. და იყო და რო გძნობ საქმეში, როდესაც შეიძლება ვერ პატიობდე რაღაცას. უიმე კი, მაგრამ არა, არაფერი ისეთი მერე ჩემო. არა, მართლა არა. აი როგორც სახიობი ბუნებრივია, ისე გავლენა იქონია ალბათ ახლა მასწავლებელს და ასე. სოფხედველობაზე თუ ქონდა რამე გავლენა მის ხედვას, მის სამყაროს და ამას უზიარებდა ეს თავისი. ოღონდ ისე ესე პირდაპირ არა. რა თქმა უნდა. მეტრო ჯერესერტი თვლიდა, ნუ აი მაშინ ქონდა ჩვენ ეს ესე განხეთქილება, რომ თვლიდა, რომ სახიობს არა აქვს უფლება ქუჩაში დაუშვათ, გამოიყურებოდეს ისე როგორც ყველა. აღმატებული დავითაშვილივით რომ მეულე ხო მე ბაბაჭკით ქუჩაში და რა. მეუთხარი არა მიხარო, აი პირიქით არ უნდა მიცნონ ქუჩაში და უცბად სცენაზე თქვენ ამას მასწავლით. ეხა უცბად მოგინდა, ეხა მოგინდათ რომ ესეთი ვიყო ცხოვრებაში და უშოთ ესეთი რაღაცნაირი. რასაცაი რომ ეს გიორგი დავითაშვილი ყველაზე მეტად არის დაჭაგრული იმ პერიოდში. რომანტიკული თი არა, არა ვისაც ახსოვს. და მსახიობის ამოჩემება თუ იცოდა და ეს დანარჩენებს თუ აღიზიანებდათ? ალბათ. ალბათ გარკვეულ წილად, მაგრამ მაინც აი ხო გეუბნებით, მისი ეს ის იყო, აი მაშინ კრემოვამაც ეს უთხრა, ძალიან ცუდ დღეს ჩაგვაგდო, რომ თქვენო ამბობდითო, რომ თქვენო ორკესტრი გინდათო, ვარსკვლავებისო და თქვენო ვიღაც ვიღაცები გამოიყოფიანო აქო რაღაც, აი ეს ის მახსოვს. ანუ ეხა თავისთავად რაღაცა შეიძლება ვიღაც უფრო მოგწონოს, ვიღაც არ მოგწონოს, მაგრამ არა, აქ სიყვარული ყველაზე იყო. იმ პატარა ეპიზოდებს თუ მოგს ეპიზოდს გავლას ყველაფერს მიშნა. მე ძალიან კარგად ჩანდა ის საკულტო სპექტაკლში თქვენ თაობის ეს ხო ჩვენ პატარა ქალაქი. ჩვენ პატარა ქალაქი ხო. ეს თითქოს იმიტომ რომ ბოლო კი არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სოფხედველობა ნამდვილად ჩანდა იქ. ყველანაირად.
ვაილდერის, გაბრიაძის და რა თქმა უნდა მიხაილანჯის. არა ჩვეულებრივი იუმორის გზნობა ქონდა როგორც. თურმე, თურმე, ხო, ეს ძალიან, იმიტომ რომ არ ეს იყო მარტო ძალიან ახლო წრეს ან რეპეტიციებს. რაღაცას ისე ციტყოდა ხალხო, ნუ ახლა იმის არისო სახელები ეს, ნუ მაგალითად ბონ, ნუ ჯონ დო ბონ. აა ეს ხო. აა ეს არის ვაიმე, ვაიმე. რაღაცას ისე ვსაუბრობ. არა, არა ის არ შეიძლება. რატო შეიძლება? არა, ჩარბა არა. მიხალოვანჯი, მიხალოვანჯი ერთი იყო, მიხალოვანჯი, ვაიმე მიხალოვანჯი, რა იყო, კაცო, რა იყო, რა გქირის? ვაი მიხალოვანჯი, მიხალო, რა იყო, მიხალოვანჯი, რა იყო? მაზოლიკები მტკივა, მაზოლიკები, რა მაზოლიკები, ვერ გაიგო რა მაზოლი, მაზოლი, მაზოლი მტკივა. ამაზე აწყო მე მაზოლიკებზე. რა იყო? უთქმელობაც ხო არის რაღაცნაირად. დაგაღონეთ ხო? არა, არა. კი, ცოტა. აი, იმდენი კითხვა. ხო, ცოტა დამაკონდა. იმიტომ რომ რაღაცა, ნუ ახლა ხო, სერდა წამბაძვილიო. ისე არის, აი, არაჩვეულებრივი იმ თაობას ხო, 60-იანები ხო არაჩვეულებრივები იყვნენ. მაგათ შემდეგ და ის იცით რა თავარი ასე გზნობ რო მოყვებად თვითონაც არიციან შეიძლება მაგრამ მოყვებად აი ღირსეული ქრისტიანების სახელი რა იმიტომ რომ ყველაფერს თავის სახელს არქმევდნენ ძალიან ნიჭიერები იყვნენ და რაც თავარი განათლებულები იყვნენ არაჩვეულებრივად ესმით და ეს გემოვნება ეს სტილი რაც არის ეს ხო ნელ-ნელა ყალიბდება ხო და განათლების გარეშე არ გამოდის აი ბავშვებს ახლა ვერ ნუბითომ არცulis ეს ყუთი ამას წიგს აქვს არცulis. რაც არ უნდა ინფორმაციით კი, მაგრამ კიდე სხვა რამეა. სუნიანი და მე სულ მეფიქრება, რომ აი არაჩვეულებრივი ნასწავლებელი იყო და გადასცა ეს ცოდნა და არ დაენანა. რატო ვერ გაგრძელდა ეს სკოლურობა? რატო ვერ გადავიდე კიდე შემდეგ? არა, გარკვეულწილად გაგრძელდა, მაგრამ იმისი ისე არა, სკოლურობა ეს გასაგები ეს რჩება რაღაც. რაღაცა რჩება, რა თქმა უნდა. რაღაცები გვასწავლა არაჩვეულებრივი არ არსებობს, მაგრამ ნუ ალბათ პირადულიდან, სიჯიუტიდან, 1000 რაღაც კომპლექსიდან რა ვიცი რა. იყო ახირებული კაცი? კი. ეს ახირებულობა ხომდა. არაში გამოიხატებდა. ნუ რა ვიცი, ზოგჯერ ვზნობდი რომ რაღაცა ნუ რო იყო ნამყოფი ომში და სხვადასხვა იგზნობოდა ეს. დაბუტვა თუ იცოდა. უიმე და საშინელი. აი მე ერთხელ გამ დონჟუანის მეორე ნაწილს ვაკეთებდი და პირველი თითქოს ავაწყეთ რაღაცა და უცბად ა მე ვიზახი ა ესე ის ვიზახი ისე მეტყვი მიხანს კი მაგრამ თქვენ არა რაღაცა და ხაბრაზდა გავარდა და მიხვდა რომ მართალი ვიყავ იმ მომენტში ეთქვა რა და დიდი რაღაც ვაზა იდგა და ფეხი გააქანა და დაანგრია ეს ვაზა ჩამოიშალა სულ და თვითონ შეეშინდა ჩვენ ყველას გული გაგვისკდა ფეხი არ გადაეჭრა თავის დროზე დადგა მან ესეთი სპექტაკლი რაღაც ჩუალეთში ეს არ იყო მისაუბრეთ სპექტაკლების რიგში ზღვისშვილები გიორგი ხუხაშვილის და იქ გალაქტიონის ეპიგრაფი ქონდა ამ პიესას როგორ შორსავართ იმ ნაპირიდან გემზე პირველი გზით რომ ავედითო აი ნაპირს რამდენად ეს რიტორიკული კითხვა მაგრამ აი რა ნოსტალგია გჩებათ იმ ნაპირთან დაშორებისან და იმ პირველი გზით საიდანაც ახვედით გემზე. რა ვქნა? ცოტა ისეთი ხო, მაგრამ აი მართლა მართლა პოეტიზირებული კი ბატონო, მაგრამ ალბათ თამაში არის რაღაცა. გულწრფელად გეუბნებით რომ აი ნახევარი მაკლია კი არა, ძალიან ცუდათა ვარ. იმიტომ რომ აი თემურჩხეიზე რო არ ყოფილიყო, მე ალბათ უკვე აღარც ვიქნებოდი შეიძლება და საერთოდ აი ვინც გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში, მიღალანჯის შემდეგ ძალიან კარგად ვიმუშავებ რობიკოსთანაც, დოისთანაც, მაგრამ აი თუ რამე ის ვიგძენი რომ ნამდვილად იმის ის არის ესე ვთ ეს ნამდვილად ახსენეთ და ის უნდა ალბათ ეს იყოს ნამდვილობა მაშინ ავთენტურობა კი არა ნამდვილობა არ ჭეშმარიტება ნამდვილობა აი ეს ნამდვილობა ალბათ იყო თემურის თემური ისეთი გაგვაცოცხლა მე და მიშა გომიაშვილი სულ ამას ვიძახი მაგრამ ნუ და იგი ჯერ დადგა მარადი ქმარი მარადი ქმარი და მე არ გააკეთა არა არა არტამდე გააკეთა მამა ა მამა მამა როგორ ბოდიში ბოდიში არა ბატონო მამა როგორ დამავიწყდა მე გადავარჩინე ამ მამამ კი კი ძალიან
მაგრამ თუ სიამონე არ გამოვიდა, არ ვიცი, მაგრამ ნუ არა, мама იყო ის სპექტაკლი, რაღაცა ეს თორაძის დედა მოვიდა, ლიანა. ლიანა ასათიანი. ასათიანი დეჭვის კლასელია და მე ვარ დავდივარ ხშირად თეატრებშიო, მაგრამ მოვედიო და დღეს რომ მე თეატრში ვიყავიო და რაღაცა მახსოვს ეს, გიჟდებოდი მაგ ხოლმე. ძალიან ესეთი ჭვიანი ქალი იყო და და ერთი მომენტია კიდევ რომ მისი ერთი სპექტაკლი არ გავს ერთმანეთს. ეს იგი ერთი თარგი არ ქონია მას. ვის? მიხეილ თუმანიშვილს. ნუ აი ესე ცდილობდი ჩვენ გავიტყო და მაგრამ მაინც იმათ ეკვარებოდა აი თუ რესპანელი მგვდელის უსხვა, ჯინჭრაკას უსხვა, როცასთვის სიყვარულიას უსხვა, სოხოლგობილინის ეს საქმეს უსხვა, ჩვენი პატარა ქალაქის უსხვა არის. ესე იგი მათში ეს შემოქმედებით სკლეროზი, რასაც თვითონ უძახდა, ეს არასოდეს არ არის თქვა ერთხელ, რომ აი ეს ძალიან გვინდოდა და რაღაც საინტერესო ყვებოდა და რაღაც ეს მეზღაპრე იყო არჩეულები. ყვებოდა ამფიტრიონს. არ გამო, ეს ბოლო იყო და ყველაფერი ჩადეთ ის ყველაფერი, მაგრამ არ გამო. და როგორ ეგუებოდა აი თქვენთან უკვე აი სპექტაკლი, ნუ ჩავარდა არ მინდა თქვენ, მე როცა ეს ჩეულებრივი ამბავია, რომ სპექტაკლი ზოგ გამოგივია, ზოგი არ გამოგივია. როგორ ეგუებოდა ამას? იგივე ამფიტრიონის. არა, არა, ახტებოდა, ახტებოდა, იმიტომ რომ ამას ახტებოდა, იმიტომ რომ 1000 რაღაც ჰქონდა თავში და ფიქრობდა, რომ ეს ცადე არ გამომივიდა, ეხლა აი ამას გავაკეთებ და ალბათ საინტერესო საცხერი იქნება. ანდრიმ ერთ ციგში წერს რომ აი მინდოდა რომ დამევიწყებინა, ის საერთოდ აღარ იყო, ამომეგდო თავიდან თქვა ტარიელ გოლვა მიხვდოდი, იმიტომ რომ იქ კი ბატონი ხორავა თამაშა ყველაფერი ის, მაგრამ ნუ არ იყო მისი მსახიობი. და საერთოდ მათი ურთიერთობა იყო ძალიან საინტერესო. ხორავას უთქვას რომ ჩემი უდეს შეცნა იყო თუმანიშვილის თეატრში მოყვანეოდა. ყველა უბედურება რაც რუსთაველის თეატრში ხდება თუმანიშვილის ბრალიაო. რთული თემაა. ძალიან რთული თემა და ამ დემონსტრაცია თან მინანება. ვეღარ გელევით, მაგრამ ზარეთ პირიქით მეგონი დაგვეძინა და მაგალითად დაეძინა. არ არის გასაკვირი, რომ ესეთი პოეტური საუბარი შედგა და უფრო აღმატებულ ფორმაში, რადგან მიხეილ თუმანიშვილის 100 წელიწადზე იმობს წელს ხო საქართველო. ჩვენი სტუმარი გახდა ზურაბ ყიფშიძე, მსახიობი. არ წარგადგინეთ დასაწყისში იმის იმედით, რომ ყველა მაყურებელი თქვენ უკლებლივ ალბათ გიცნობთ, თუმცა გამშვიდობების დროს მაინც მინდა გავუსვა ხაზი, რომ ზურაბ ყიფშიძე იყო ჩვენი სტუმარი, მსახიობი.